დღეს საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალეს კვირას უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსთან ხიდიდან ხტომის დროს გარდაცვლილი 23 წლის მარიამ ყანდაშვილი და 25 წლის გოგა გოლეთიანი. ცხედრები დასვენებული იყო ქაშუეთის ტაძარში, სადაც გოლეთიანის სტიქროსნად იყო. მათი ტრაგიკული გარდაცვალების გამო სამართალდამცველებმა როუფ ჯამფინგის ინსტრუქტორები დაკითხეს. არსებული ინფორმაციით დაკითხულთა შორის როუფ ჯამფინგის ორგანიზატორი კომპანიის ხელმძღვანელი ირაკლი გუჯაბიძეცაა. გავიხსენები, როგორც უაღრესად კეთილშობილი, მორწმუნე და ღმერთთან მიახლოვებულ პიროვნებას. უდიდესი სიმძიმეა პატრიცია ეს. ეს რა ტრაგედია სხვა, როგორც ძალიან გული დაგწყვეტა. თვითონ პიროვნებაც იყო რამე სასწაული ადამიანი, სარელა გული იყო შეზეპეს სიტყვას და ყველანაირად აგეთგებოდა მხარში. ანუ იმედი ჰქონდა მაგ ადამიანის, რომ აგეთგებოდა გვერდში.